ჩვენს ეთერში ახლა პოსტ კულინარიის დროა მარტივად რომ წება ამბავი მე ამჭირდება აი ასე დავბრუნდით ჩვენ მეგობრებო და ესე იგი მირზა დღეს გაგვიმხელს იმ კერძის სახელწოდებას რომლისთვისაც სათანადოდ მომზადებულები ვართ დღეს ჩვენი ინგრედიენტები და სხვა მრავალი ამბით მირზა კიდევ ერთხელ მოგესალმები მადლობას გადაგიხდით სტუმრობისთვის და ვინც ახლა შემოგვერთდა გეტყვით რომ მირზა მოდებაძეა დღეს ჩვენი სტუმარი როგორც არაჩვეულებრივად მღერის თურმე არანაკლებ კულინარი ყოფილა ასეთი ამბავი გავიგე მე რა კერძი მზადდება დღეს მე ბატონო დილა მშვიდობის პატივცემულო მაყურებელო დღეს მე თემა მოვამზადებ ჩემ საყვარელ მე ზოგადად თევზის დიდი პატივისცემა მე ბატონო ასევე გეთანხმები გურმანი ვარ ამ საკითხში და ძალიან მიყვარს წინწკლებიანი კალმახი ამას ხაზი უნდა გავუსვათ წინწკლებიანი კალმახი ბროწეულის წვენში წვენში კი ბატონო არანაირი მაშარაფი არანაირი სოუსი უბრალოდ ბროწეულის წვენი მე ანუ ვცდილობ რომ ნატურალურად ვიკვებო და ყოველას ურჩევრო ნატურალურად კი ბატონო ინგრედიენტების შესახებ მოუყვეთ ეხლავე გეტყვით ანუ ეს ჩემმა მეგობრებმა მასწავლეს და ეს ბროწეულის წვენში ანუ წვენი თვითონ არის ძალიან მაგარი მსარეულის უბრალოდ თენგის ჩიღვინაძის მოგონი და ძალიან დამკვიდრებულია ინგრედიენტები თავისთავად ბროწეული ბროწეული ორი წინწკლებიანი კალმახი აქეთ ხედავს ჩვენი მაყურებელი შემდეგ კამა ხახვი წითელი ხახვი უნდა იმის ჩვენები ქართული ხახვი აქვს ეს იმ შემთხვევაში თუ წინწკლებიანი კალმახია არ დაგვაუწდეს რომ კალმახი წინწკლებიანის და ჩოვლებრივი კალმახი ორივე ქართულია კი ბატონო მხოლოდ ქართული აწარმოეთ საქართველოსში კი ბატონო ასევე ფქვილს ხედავ ეს იგი ეს არის შაქრის პუდრი შაქრის კი ბატონო მარილი ამდენი არ გჭირდება მაგრამ საჭიროა და რაც თავარია კიდე ეს ქართული ბრენდი ესე იგი ბრენდი კი ბატონო ზეითუნის ზეთია კი კი ნუ ორივე შეიძლება მაგრამ სასურველია იყოს ზეითუნის ზეთი გამოწვის ზეთი ამ და ლიმონი ლიმონი მაშინ მე დავიწყებ ხახვის შენ ხახვი დაჭერას კამა დაჭერი ძალიან პატარა კი ბატონო და მოგვიყევი შენ თან საქმე სასარგებლო ინფორმაციებთან ერთად როგორ დაიწყო შენი შეხება კულინარიასთან რა შეხება გაქვს კი ბატონო ნუ რა თქმა უნდა პირველ რიგში ოჯახში აქვე გავივლი იმიტომ რომ მე მაინც სუშეფის ფუნქციას წევ აქ წვრილ ნაჭრებად შუაში გაყავი და ის ნახევარი დაყავი ის ნახევარი წვრილ ნაჭრებად კი ბატონო ბროწეულს შუაზე ვჭრით და ვწურავ შემდეგ საწმურში ხოლმე წირდება ხახვი ყოფილა ხახვის უნახავს გაგხდით ეხა აქ სრემლას დავირგურები ვინმეს არ გეგონო სენტიმენტალურ ხასიათზე ვიყო უბრალოდ ხახვის ეფექტია როგორც ამბობენ ხო და ზოგადად კულინარობა როგორც იწება პირველ რიგში ხედავთ ოჯახში დედა როგორ ფუსფუსებს აკეთებს რაღაცებს მე როცა სადმე დასასვენებლად მიდიან და რჩები მარტო აი მან დუკა ძალიან როქშია ვინ უნარიანია გამოჩნდება ან უნდა დაპატიჟო სტუმარი მეგობარი, მეგობრები, ვინც როგორ დაიწყე მაშინ რა კერძით დაიწყე აი მარტო და პირველი იყო ყველაზე ადვილი რაც არის, ნუ რაღაც მჭადის უცბად შეპიწკინება, იმერულა. ვერ დაგეთახული ყველაზე ადვილია. სხვათა შორის მე ჭუის დასაც გადასარევს ვაკეთე. გასაგიჟებელი უნდა გეთქვა. იყოს გასაგიჟებელი. ესე იგი, ჭადის გამოცხობა კიდე? Ну, კვერცხი, რაღაცა ომლეტის მომზადებაც ვიცი ჩემებურად. ამას კიდე უფრო დავაკვირდი. სხვათაშორის ლობიოც ძალიან მიყვარს და ვაფასებ. ლობიო კირკაჟად ამოლესილი თუ როგორი? არა, არა, იმერულად, ლობიო იმერულად. კი ბატონო. წვრილად ვჭრით, ესე იგი ძალიან ვაკუცმაცებ. სასურველია რომ 4 ბროწეული დავწუროთ. ისე ვაკუცმაცებთ რომ თვად ბლენდერში ნახოთ არ გავდეს, მაგრამ იყოს ძალიან წვრილად ეს გვეყოფა. ეს გვეყოფა, კი ბატონო, მე ფაქტურად ნახევარი ხახვი, წითელი ქართული ხახვი, მეგობრებო, სრემლად. ეხა კიდე რაც უნდა აღნიშნო, სხვათა შორის ამ კერძის მოსამზადებლად ასევე ხმარობენ კრახმალს. აჰა, ანუ ამ სოუსის წვენის მოსამზადებლად. კარტოფილის ფქვილი. კი, კარტოფილის ფქვილი. იქიდან გამომდინარე რომ კრახმალის გარეშე უფრო ნატურალური იქნება მე და უფრო გემრიელი. კარტოფილის ფქვილი. რამდენჯერაც კრახმალს წიდე შეგეთ. კარტოფილის ფქვილი. ირზა ესე იგი მე არ ვიცი ჩვენი ცხოვრება. კარგი ხარ, კარგი. ჩვენი ცხოვრება ისე წარიმართა რომ მე საოცრად მომადგა სრემლი დღეს კი ბატონო დაღვრილი ვარ სრემლად. სხვა ჯერ ჩემი მეუღლე
არის იდეალური ამბავი ამ კუთხით, როდესაც მე ვაკეთებ რაღაცას, ხალხს ვაჭრევინებ მარიტას ხომ, იმიტომ რომ ცრემლი არ მოზდის. მართლა? კი, ეგეთი ამბავია. ცრემლი საერთოდ არ მოზდის, ამიტომ რა ტონა გინდათ ხახვი დააჭრევინეთ, არ არის პრობლემა, არც ტირის არაფერი. მე მინდა რომ გაგიმართლა. კი ბატონო, იმიტომ რომ მე ესე დავიღვარე ცრემლად, გონია რომ უყურე ტიტანიკს აი ამ წუთას და ბოლო კადრი იყო ის ჯეკ რო ეძახის და ისე მე ვფიქრობ რომ ხახმა გამოიწვია. ხახმა გამოიწვია, კი ბატონო. მისის ლეონარდოს ცრემლი. ლეონარდო, მე მგონი კაი მსახიობი ხა ის ის, სადაც იტირებდა. ვაღიარებ. მცირე ზომით ავიღებთ კამას, ესე იგი გვეყოფა ეს რაოდენობა დაახლოებით. კი ბატონო. ამას მოუტეხავ უნწებს ეგრეთ წოდებულს და ასევე წვრილად, ასევე. კი ბატონო. ასევე წვრილად დაუჭრით კამას. გაგძელე მირზა, შემდეგ როგორ მოხდა კულინარიის და შენი მეგობრები? შემდეგ ნუ მეგობრები მყავს მე, რომლებიც არიან შეფზარეულები, მსარეულები. იმიტომ შენ ეს სარესტორნო ბიზნესთანაც გაქვს შეხება? შეხება მქონდა. მქონდა. გამოცდილება მაგისიც და სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო. დიახ. ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, საოცარი რეცეპტები მაქვს სახლში. რეცეპტები ერთია, მაგრამ თუ ამზადებ? Ну, მე ვამზადებ ჩემს საყვარელ რამოდენიმე კერძს და ისე დედიკოს. აჰა, კი ბატონო, მაინც ესე თქვა მივანდეს ყველი რეცეპტები და კარგად გამოსდის უფრო. რა თქმა უნდა, ესე იგი, მე მოვამზადე უკვე ხახვი, კამა, შენ უკვე მოამზადებ ბროწეულის წვენი, ეს უთხრათ მაყურებელს. კი ბატონო, მე ბროწეულის. სხვა ინგრედიენტებს რაც შეიძლება კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ამას ჭირდება ცოტაოდენი ლიმონი, ცოტაოდენი მარილი, შაქრის პუდრა. შაქრის პუდრი, კი ბატონო, ზეითუნის ზეთი და ქართული წარმოების ბრენდი. მოკლედ, კონიაკს რომ ვეძახით ხოლმე? ჯერ ვამზადებთ ჩვენ წვენს. წვენი მე მგონი მომზადებული აქვს. არა, არა, ეს უბრალოდ ბროწეულის წვენი. არა, ბროწეულის წვენს გული. შემდეგ ვიწყებ. კი ბატონო, ვიწყებ ტაფა გახურებული გახურდება, ეხა იმიტომ რომ აი მაქსიმუმზე 9-ზე დავაყენოთ ჩვენთან გასკურას 9 აქვს, მაქსიმუმ თქვენთან. ესე იგი, ვასხავთ ზეთს ცოტაოდენს. კი ბატონო. მე მგონი საკმარისია. ნუ. ასე დამგვარად, ესე იგი აქეთ მე ეს ყველაფერი ამაზად უნდა დავაწყო. გადასარევი. რომ თან თვალსაც გაუხარდეს და თან სასარგებლო საქმეც. როგორც კი ცოტა ოდნავ ტაფა შეცხელდება, გახურდება, დავყრით ხახს. კი ბატონო. ვიცაც ოდნავ დაველოდოთ სულ. ზად მაქვს ხახვი უკვე დასახელო, ძალიან წოლნაჭრებად არის ეს დაჭრილი. მე ასეთი მირჩევნია დაბლენდერებულს. მიდი დაბლენდერებული რაღაც ის ფასე მსგავსება ხომ მე ახლავე ყველაფერი ყველაფერი იქნება და ხო ის აოცრებაო ოზის სტუდიაში კი ბატონო ყობზი როგორც გურულები ამბობენ ხოლმე დაიწყო მირზამ ესე იგი ხახვის მოთუშვა ნელფილ ცეცხლზე ზეითუნის ზეთში და გახურებულ ტაფაში აჰა. კი ბატონო, მირზა, რამდენი ადამიანისთვის გაგიკეთებია ეს კერძი? მოგვიყევი ახლა ჩვენ ეფექტი გვაინტერესებს, რა აქვს ხოლმე საბოლოო შედეგს? საბოლოო შედეგს აქვს. ამას კი გავიგებთ ჩვენ და ჩვენი მაყურებელიც, მაგრამ ადამიანების რეაქცია, ვის უმზადებ ხოლმე? ვინც განსაკუთრებით გიყვარს, ვინც არ ვიცი ის ერთი თუ არის შენ ცხოვრებაში, ვისაც ზოგადად უმასპინძლდები ხოლმე, თუ ასე შემდეგ. არა, ესე იგი აა ხშირ შემთხვევაში როგორც ხდება ძალიან გვიყვარს არა მარტო მე ჩემს ოჯახს თეუზი და ოჯახში უფაციფუცობთ მე და ნუ ჩემი დედმამიშვილი დაიგო სიძე და ასე შემდეგ ყოველდღიურ ამბავში და განსაკუთრებით როცა მეგობრები არიან იქ ხო იცი ჩიკაგოინოზე სიმღერაზე წითელი ღვინო რაღაცა თეუზი ღვინო და მე უკვე ვაგრძელებთ კი ბატონო რა ეტაპზე გადავიდეთ ახლა ეხლა ველოდებით ნახე აი როგორ მე შემიძლია ეს მოგაშორო ბროწეულის ეს ეგ მომაშორე ეგ უკვე აღარ გჭირდება ეგრეთ წოდებული ურკა ბროწეულის ეს აღარ გჭირდება გადავდოთ კი ბატონო ველოდებით ცოტა ხანს კი ბატონო ველოდებით ხახვის მოთუშვას მოკლედ ხახვი უკვე შიშხინებს მირზა მე შენიშნებარ თვით ბროწეულის წვენს მოასხამ სანამ თევს აცალკევებ ხებისგან, თუმცა კალმასს განსაკუთრებულად ბევრი ხარ აქვს, მარტო ხერხემალზე მოყვება ხოლმე და ეგ არის. დავასხიმე ჩვენს მოთუშულ ძალიან წვრილად დაჭრილ ხახზე, ესე იგი ბროწეულის, უბრალოდ ბროწეულის წვენი და ეს ყველაფერი ახლა ადუღდება. ეს უნდა ადუღდეს. ამან გაფურებულია მირზა შეგიძლია. ამას ცოტას ესე იგი. ჯერ ზეთი თუ ჯერ მარილი? არა, ზეთი საერთოდ აღარ უნდა უკვე. არა, მე გულისხმობდი თევზის. ზეთი დაასხი მაგას.
კი ბატონო, ზეთი. ცოტა მარილს ვაყრით. ზეთი დავასხით. კარგია. საკმარისია გადაანაწილოთ. გადავანაწილოთ თანაბრად, კიდევ დავამატოთ, იმიტომ რომ ზეითუნის ზეთის ასევე ცოტა შაქრის პუდრა, ცოტა. კი ბატონო, თან მოურიოთ რომ არ შეიკრას და ეს უნდა კარგად ეს უნდა გასქელდეს, ანუ იმდე ხანს უნდა იდუღოს, რომ გახდეს სქელი მასა. მანამდე ჩვენ თევს შევაპიწკინებ, აი ესე ლამაზად. ესე. აბა, კიდევ გავახუროთ და დავაკრათ კალმახი ტაფაზე. კი ბატონო. კალმახი ტაფაზეა. ანუ სამწუხაროდ ამ ტაფაზე ორი ვერ დაეტევა და ლამაზი რომ ჩვენ რო გვაქვს იმისთვის რომ შევწვათ პრინციპში დაეტევა თუ ოდნავა ესე მივწევთ. კალმახი ტაფაზია, ჩიტი ბუდეშია, მოგეთ ოსტ კულინარია ეთერშია. კალმახი უკვე შეიძლება. ნახე შენ მომეუღლემდები გაკეთა. აა მის მეუღლეს არ გაუკეთებია ეს გზას შემოქმედება. თემო დღეგან დაგვავიწყდა მოკლედ ჩვენ აქ ბოლო ამ სოუს ანუ დიარის კონიაკ ბრენდის ბრენდი აუცილებლად. აა ესე იგი ბროწეულის წვენს, რომელსაც უკენ წვენს დაჭრილი ხახვი, ცოტა შაქრის პუდრა, ცოტა მარილი, კამა და ბრენდი დავამრავა. ანუ ეს გასქელდა ახლა შედარებით. შეიძლება გვაქვს ესეთი ამ. კი ბატონო. რა შეიძლება ინგრედიენტებს ჩვენი მაყურებელი წაკითხოს, ეს არის ბროწეული, ეს არის ლიმონი, კონიაკი, ესე იგი წითელი ხახვი, კამა, შაქრის პუდრა, ესე იგი ეს არის წითელი წიწაკა, ეს არის მარილი, ზეთის ხილი. შემდეგ ვასხავ შაქრის პუდრა. ესე. კი ბატონო. ეს ცოტა კიდე შესაძლებელია ვერ მოასწრო, მაგრამ არა. არა, ვერ ვიპავე კოუზი. არა. კი ბატონო. შესაბამისად, ამან თუ სიტკოსკენ წაიღო, ლიმონს მაგ შემთხვევაში ვასკავს და გემოს დავიჭერთ ისეც. ლიმონიდან ისედაც თევსთან ანეიტრალებს, აი ზედა კამერაც გვაქვს, კი ბატონო. აი ერთადერთი რაც ვერ მოასწარით, სამწუხაროდ ეს არის, რომ ეს უნდა შესქელდეს ძალიან. მოკლედ, ასეთი იყო დღევანდელი დღე. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა მირზა, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ყოველთვის მიხარია თქვენთან მოსვლა. პოსტკულინარია წარმოგიდგენთ Elite Electronics-ი. ტექნიკა მთელი ოჯახისთვის.